მე ვარ ნინი, 21 წლის და მე გახლავართ ტენეს თანამშრომელი. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ გავიარე Vibes-ში ტრენინგები, რომლებმაც მომამზადეს ამ სამსახურისთვის. ტრენინგებზე ჩვენ ვსწავლობდით, როგორ განვითარდეთ პიროვნულად, როგორ გამომკლავდეთ სხვადასხვა პრობლემებს. ამ ტრენინგებმა მომცა იმდენი გამოცდილება, რომ ახლა მე ვარ ბევრად ჩამოყალიბებული და ბევრად თავდაჯერებული ჩემს საქმეში. ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც კომპანია გაძლევს შანსს, რომ მიიღო შენი პირველი გამოცდილება. ტენე მომცა მე საშუალება მასწავლა, როგორ უნდა ვიყო გუნდური, როგორ უნდა ვმართავდე ჩემს ფინანსებს, როგორ უნდა მოვიქცე სტრესულ მდგომარეობებში. დამხვდა უთბილესი გარემო და უთბილესი ხალხი თავიდანვე. აქედანვე მივხვდი, რომ ეს ის ადგილი არის, სადაც მე მინდა რომ მომდევნო თვეები თუ წლები გავაგრძელო თანამშრომლობა. ზოგადად კომპანიები ითხოვენ უკვე გამოცდილ კადრებს, რაც დასაქმების გზაზე ახალგაზრდებისთვის ხელის შემშლელია. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ბაზარზე არსებობდნენ კომპანიები, რომლებიც მოგვცემენ განვითარების და დასაქმების შანსს. ტენე აწარმოებს USB კაბელებს, რომელიც მზადდება მეორადი ნარჩენებისგან. ტენესთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობა. ამის არაერთი მაგალითი გვაქვს. ჩვენ გვყავს დასაქმებული 2008 წელს სამაჩაბლოდან და ახალგორიდან დევნილი ახალგაზრდები. ასევე წარმატებული აღმოჩნდა ჩვენი და Vibes-ის თანამშრომლობა, რომლის ფარგლებშიც დავასაქმეთ ნინი. კომპანია ტენე ამაყობს იმით, რომ აქვს შესაძლებლობა დაასაქმოს ახალგაზრდები და მისცეს მათ შანსი განვითარების და ცნისთვის. გამარჯობა, მე ვარ თაკო კაპანაძე, 26 წლის. ამ ეტაპზე ვასრულებ ინტერიერის დიზაინის კურსის შესწავლას. პირველად ამ სფეროსთან შეხება მქონდა დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ. ჩავერთე Vibes-ის პროგრამაში, სადაც გავიარე ორთვიანი კურსი. თუმცა მალევე ჩემს შვილს შეექმნა ჯანმრთელობის პრობლემები და დაუდასტურდა ლეიკემია. შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში არ მქონდა შესაძლებლობა პროფესიულ განვითარებაზე მეფიქრა. საბედნიეროდ, ჩემი შვილის გამოჯანმრთელებასთან ერთად მომეცა შანსი განვავითარო ჩემი პროფესიული უნარები ინტერიერის დიზაინის სფეროში. რთულია ბავშვის და სწავლის შეთავსება ერთმანეთთან და ძალიან შრომატევადი პროფესია არის, თუმცა ვფიქრობ, რომ დაძლევადია. ჩემთვის ძალიან საინტერესო სფერო არის. ყოველთვის მომწონდა სივრცეების წარმოსახვა, გაგეგმარება, ფერების აღქმა და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით განვითარდა პროფესიულად, ჩემი და ჩემი შვილის კარგი მომავლისთვის, თვითგანვითარებისთვის და ფინანსური დამოუკიდებლობისთვის. ზოგადად მომწონს წესრიგი, ხალხთან კომუნიკაცია, სრულად გვრძნობ პასუხისმგებლობას და ბედნიერი ვარ მაშინ, როცა ჩემს შრომას შედეგი აქვს. ახლა უკვე მზად ვარ ჩემი თეორიული ცოდნა გამოვიყენო პრაქტიკაში, რაც მოიცავს სტაჟირებას და სხვადასხვა პროექტებში ჩართვას.